კონსილიუმ მედულა საქართველოში პირველი კლინიკა, რომელმაც კლინიკური ონკოლოგიის სპეციალობა და საერთაშორისო კლინიკური კვლევები დანერგა, რამაც საშუალება მისცა პაციენტებს გაზრდილიყო მათი წვდომა თანამედროვე სამკურნალო მეთოდებსა და პრეპარატებზე. ჩვენი ონკოლოგიური დეპარტამენტი შეიქმნა იმ მიზნით, რომ უზრუნველყოთ პაციენტთა პერსონალიზებული, თანამედროვე და უსაფრთხო მკურნალობა. ჩვენი მიდგომა ეფუძნება დიაგნოსტიკის თანამედროვე საშუალებებს, საერთაშორისო რეკომენდაციებს და მულტიდისციპლინურ კონსილიუმზე განხილვის შედეგად მიღებულ გადაწყვეტილებებს. ჩვენი დეპარტამენტი აქტიურად იყენებს კლინიკურ კონსილიუმს, რაც ნიშნავს, რომ პაციენტის მკურნალობაზე გადაწყვეტილებას იღებს არა ერთი ექიმი, არამედ სხვადასხვა დარგის სპეციალისტებისაგან შემდგარი პროფესიონალთა გუნდი. კონსილიუმის მიზანია მკურნალობის ყველა ვარიანტის განხილვა, დასაბუთებული გადაწყვეტილების მიღება და პაციენტისთვის საუკეთესო ინდივიდუალური სტრატეგიის შეთავაზება. ჩვენი დეპარტამენტი დაკომპლექტებულია გამოცდილი ონკოლოგებით, მაღალკვალიფიციური ექთნებით და მზრუნველი სამედიცინო პერსონალით. ჩვენ ვზრუნავთ პაციენტის და პაციენტის ოჯახის წევრების ინფორმირებულობაზე. კიბოს დიაგნოზი არ ნიშნავს ცხოვრების შეჩერებას. ჩვენი მთავარი მისიაა ვუმკურნალოთ არა მხოლოდ დაავადებას, არამედ ვიზრუნოთ პაციენტის ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესებაზე. კონსილიუმ მედულას ონკოლოგიური პაციენტები იღებენ ფსიქოლოგიურ დახმარებას, რათა შეძლონ მენტალურ ჯანმრთელობასთან გამკლავება, როგორც საკუთარი ძალის ხმარებით, ისე მკურნალობის გზით.